ფესტივალი თბილისის უძველ უბანში ბეთლემის უბნის ფესტივალი უკვე მესამე წელია 17 მაისს იმართება. ღონისძიებას ემისულ სტუმრებს დღეს შესაძლებლობა ჰქონდათ გაცნობოდნენ ადგილობრივ მოსახლეობას და ძველი თბილისის მოყვარულთა შემოქმედებას. დღის ბოლოს კი ბეთლემის ტაძრის ეზოში კონცერტი გაიმართა, რომელშიც პროფესიონალ მომღერლებთან ერთად ადგილობრივი ახალგაზრდებიც მონაწილეობდნენ. ბეთლემის უბნის ფესტივალისთვის მზადება დილიდან დაიწყო. ყველა ეზოს სტუმრების მოლოდინში იყო და მისულ გულშემატკივრებს მრავალფეროვნად უმასპინძლდებოდნენ. წელს გავაკეთეთ პატარა სუფრა, შეცვით წვადი, დაუძახეთ მეზობლებს, ახლობლებს, თან სტუმრები ყავს ჩამოსული საფრანგეთიდან და ბელგიიდან, ისინი გააკეთეს ეს ბელგიური ტრადიციული სასმელი, ასე გამოგვივიდა ქართულ ბელგიურ ფრანგული პატარა სუფრა. მე ვამზადებ წვადს სხვადასხვა ბოსტნეულით. დღევანდელი ფესტივალისთვის ჩვენ სეზონს რამე უნდა მოემზადებინა და ჩვენ ასე უმასპინძლდებით. ფესტივალზე ადგილობრივი მოსახლეობის ხელით შექმნილი ნამუშევრები და უძველესი ხალიჩები იყო გამოფენილი. ბეთლემის უბნის ყველა კუთხეში საზეიმო განწყობა იყო. ეს ადგილი ერთ-ერთი პირველი დასახლებული პუნქტია თბილისში, აქ მე-19 საუკუნის შენობებთან ერთად ჩვენი წელთაღრიცხვის დასაწყისში აგებული ცეცხლსაყვანისმცემლობის დროინდელი ტაძრის ათეშგას კედლებია შემორჩენილი, რომლის მიღმაც ახლა ნარდის ჩემპიონატი მიმდინარეობს. დღის ბოლომდე მათ შორის გამარჯვებული უნდა გამოვლინდეს. სანამ ნარდის ჩემპიონატის გამარჯვებული გამოვლინდებოდა, ბეთლემის უბნის ფესტივალისთვის ნამუშევრები თბილისის სხვადასხვა სამხატვრო სასწავლებლების მოსწავლეებმა და ხელოვანებმა გამოფინეს. ღონისძიებაში ყველა თაობის წარმომადგენელი იყო ჩართული, ყველა საკუთარი შესაძლებლობების წარმოჩენას ცდილობდა. მე დაარსების დღიდან აქ ვღერი, უფრო ტრადიციად მექსა რომ უნდა ვიმღერო და დღესაც რა თქმა უნდა ვიმღერებ. Adele's Don't You Remember. ცეკვავრა ჭულს ჩემ მეგობართან ერთად და ყველანაირად ვცდილობთ რომ კარგი გამოვიდეს. დაგვეხმარა მელის კულტურის განვითარების სამსახური. კონცერტზე ძირითადად წარმოდგენილია სიმღერები, ცეკვები, ლექსები, რომელსაც აქაური მოსახლეები თვითონ წერენ. ბელგიური კუთხე, ჯაყელების ღვინო, ბევრი მწვადი და ხალხური რეწვის ნიმუშების გამოფენა გაყიდო, ტრადიციული კონცერტით დასრულდა.